ნარკორეალიზების საქმის მთავარი მოწმე საქართველოს რამდენიმე საათში დატოვებს. სოლომონ მათიკაშვილი საქალაქო სასამართლოში 8 საათის განმავლობაში იმყოფებოდა. საგამოძიებო უწყების აგენტს 5 ბრალდებულის წინააღმდეგ ჩვენება უკვე მიცემული აქვს. სოლომონ მათიკაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოპერატიულ მასალაში ფიგურირებს. საქმის მასალების მიხედვით მათიკაშვილმა საკონტროლო შეწყვეტას განახორციელა. ბრალდების მხარის ოქროს მოწმე უცხოეთში სამუშაოდ მიდის. ეს ინფორმაცია საქმის პროკურორმა ვახტანგ ცალუღელაშვილმა დაადასტა. დაცვის მხარე აცხადებს, რომ სოლომონ მათიკაშვილს პროკურატურამ გარანტიები მისცა, რომ საქართველოს ტერიტორიის დატოვებაში დაეხმარებოდა. შეუძლებელია მოწვე, რომელიც არის ძირითადად მოწვე და უნდა ამხელოს გარკვეული პირები დანაშაულში. შესაძლოა კი დარწმუნებული ვართ, რომ ამ მოწვეზე ხორცებულ გარკვეული ზეწოლები, ფიქრობ ესე და ჩვენი ვარაუდია, რომ სასამართლოში რომ მოვიდეს სიტყვას სიმართლე და ამ სიმართლე შესაძლებელია გამოძიებას ეშინოთ. სიმართლე არის ის, რომ ჩემმა დასვის უყოფმა ის დანაშაული, რომელიც ზედავა გამოძიება, სინამდვილეში არ აქვს ჩადენილი. ვიდეო, რომელიც ნახეთ ჩვენ ყველამ ერთად, არაფერს არ ადგა. ვიდეოში, რომელზეც აღნიშნული არის ჩემი დასვის უყოფი, ნამდვილად დამერწმუნდა და არაზრებს ნარკოტიკულ საშუალებას. იმის რომელიც დაზეკავს ციტრამ დიახ აზრეს ატარეთ ექსპერტიზა ექსპერტიზის დასკვნადებს საქმეში და ამ სამი დასკვნათი დადასტურებული არის პარაცეტამოლი აღნიშნული ნივთიერება რა თქმა უნდა როგორც თვითონ თქვა ეს არის ნებაყოფლობითი რომ ადამიანი რომელიმას ნებაყოფლობითი ითანამშრომლად სამართლებრივ ორგანოებში რატომ ტოვებს თქვენი აზრით ის ახლა ქვეყანას გარანტიები აქვს თუ არა ძალოვანი უწყება მართალიც რამის დოკუმენტი რა თქმა უნდა მე არ მაქვს მაგრამ გარანტიები მიიღო მაგრამ ჩემი დაკვირვებით რა თქმა უნდა მას მიაცემინეს ჩვენება და ტოვებს ქვეყანას იმიტომ რომ ეს ჩვენება კონდეს ბრალდების ხარეს როგორც წაგდებული საქმე ისე ვთქვით. გამოძიებისთვის გახლაცნობილი აღნიშნული პიროვნება აპირებდა უახლოეს მომავალში განსაკუთრებულად დაეტოვა საქართველოს დიახავად გვაცნობა, გუშინ გვაცნობა აღნიშნულის თაობაზე. ამიტომ გახდა საჭიროება იმის, რომ მოსამართლის წინაშე, მაგისტრატის მოსამართლის წინაშე დაკითხულიყო აღნიშნული მოწმე.